ფეხბურთის გულშემატკივრებს საკუთარი ფავორიტი ნაკრების გულშემატკივრობა და მატჩის მსვლელობისათვის თვალის დევნება ტრიბუნებიდან დიდ მონიტორზე ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე არსებულ ქვიშის საფეხბურთო სტადიონზე შეუძლიათ. ტურისტებსა და ადგილობრივებს 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ყველა მატჩის ნახვის საშუალება მიეცემა. საფეხბურთო საღამოებს ორგანიზაცია პროჟექტერი აწყობს, რომლის წარმომადგენლებიც განმარტავენ, რომ ფეხბურთის მატჩების დიდ ეკრანზე ნახვა ნებისმიერ მსურველს უფასოდ შეუძლია და იქ არც ერთი კონკრეტული გუნდის ფან-კლუბი არაა ჩართული. საღამოს 8 საათიდან ბათუმელებს და არა მარტო ბათუმელებს, ტურისტებს, ჩამოსულ სტუმრებს საშუალება აქვთ ბულვარის ქვიშის მოედანზე ყოფილი ჩინური რესტორნის წინ შემოვიდნენ და დაუქომაქონ საყვარელ ნაკრებს. დასწრება უფასოა, შეუძლიათ მუქწიონებს ღია ბარი და ესეთ სიტუაციაა რა, ახალგაზრდები, უფროსი თაობა, მანდილოსნები მოდიან და პირდაპირ ტრიბუნებიდან შეუძლიათ უქომაქონ, უყურონ და არანაირი შეზღუდვის გარეშე. მთელი ბათუმი ვიკრიბებით და ვგულშემატკივრობთ ჩვენს ყველა გუნდს. აქ არა აქვს მნიშვნელობა რომელი გუნდი მოვა, არ არის არანაირი ფან-კლუბი. მოვდივართ ყოველ საღამოს, ვუჭერთ მხარს ჩვენს გულშემატკივრებს, მივირთმევთ გემრიელ ლუთს და მივდივართ ნასეუნებები სახლში.